EasyJet-ი ავიაქსელის სტრატეგიული გაფართოებით და 2025 წელს ახალი მიმართულებების დამატების გამო Routes Award 2025-ის ჟიურიმ მსოფლიოს საუკეთესო ავიაკომპანიად დაასახელა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ჟიურიმ განსაკუთრებული ყურადღება ბრიტანული ავიაკომპანიის ახალ სტრატეგიულ მიმართულებებზე გააკეთეს, რომელთა შორისაა საქართველოს დედაქალაქი თბილისი. პირველი რეისი საქართველოს მიმართულებით ბრიტანულმა ბიუჯეტურმა ავიაკომპანიამ მიმდინარე წლის 31 მარტს შეასრულა. საქართველოსთვის EasyJet-ის ქსელში ჩართვა განსაკუთრებული შესაძლებლობაა და თბილისის დასახელება მსოფლიოში საუკეთესო ავიაკომპანია EasyJet-ის სტრატეგიულ მიმართულებად კი პირდაპირ პროპორციულად ნიშნავს მაღალ მხარდაჭერილ ტურისტების ნაკადების ზრდას ჩვენ ქვეყანაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებას რეგიონში წამყვან მიმართულებად როგორც ტურისტული ასევე ბიზნეს საქმიანობისათვის. EasyJet-ი 2025 წელს საუკეთესო ავიაკომპანიად დასახელდა და ერთ-ერთი განმაპირობებელი სწორედ თბილისი არის, რადგან EasyJet-მა გაფართოება სწორედ თბილისში მოახდინა, როდესაც თბილისიდან რამდენიმე მიმართულება დაამატა. EasyJet-თან ერთად ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ რამდენიმე თვიანი კამპანია აწარმოა სწორედ თბილისის და საქართველოს ცნობადობის ამაღლებისთვის. საკმაოდ წარმატებული კამპანია იყო. კამპანიის ფარგლებში იყო რამდენიმე როუდშოუ და ასევე ჟურნალისტებს უმასპინძლეთ.